მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად შევუერთდები იმას, რომ საუბრობთ ძალიან რთულ თემაზე და ამავე დროს ჩვენი საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. მე მგონი იმაზე ვთანხმდებით, რომ პრობლემები იყო სისტემური და მხოლოდ ადამიანური ფაქტორები არ განაპირობებდა მართლმსაჯულებაში არსებულ პრობლემებს და იყო მთელი რიგი ინსტიტუციური ხარვეზები, რომელმაც პრინციპში მიგუყანა იქამდე, რომ საზოგადოების ნდობა იყო საკმაოდ დაბალი სასამართლო სისტემის მიმართ და ჯერ კიდევ რჩება საკმაოდ დაბალი, იმიტომ რომ ინსტიტუციური ხარვეზები ჯერ კიდევ არის სისტემაში. Და შეგვიძლია ვისაუბროთ ამ ხარვეზებზე. Მათ შორის ეს იყო დავუმატებ იმ ჩამონათვალს, რაზეც საუბრობდნენ კოლეგები. Ეს იყო მივლინებების ძალიან მახინჯი პრაქტიკა, რომელიც პრინციპში იყო საფრთხე მოსამართლეებისთვის და ჩვენ არ შეგვიძლია ამ ადამიანებს მოთხოვოთ მომირობა რეგიონებში გადაყვანა. ეს მივლინების პრაქტიკა ნიშნავდა და იყო ძალიან მაღალი მაჩვენებელი მივლინებების. ეს ხდებოდა ძალიან მარტივი პროცედურით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ მოსამართლეების გადაგზავნა სხვადასხვა სასამართლოში გაურკვეველი საფუძვლებით და გაურკვეველი ვადით. ეს შეიძლება ყოფილიყო საკმაოდ მოშორებული მოსამართლეების ოჯახების, მათი საცხოვრებელი ადგილებისგან და ასე შემდეგ, რაც რა თქმა უნდა იყო არა მხოლოდ დისკომფორტი, არამედ იყო მათთვის საკმაოდ დიდი სახიფათი შემცველი. გარდა ამისა იყო პასუხისმგებლობის სისტემა, რომელმაც პრინციპში მე ვიტყოდი, რომ შეკრა და ჰომოგენური გახადა სასამართლო სისტემა გარკვეული წლების შემდეგ, როდესაც იყო პასუხისმგებლობის უსამართლო შემთხვევები და რამდენიმე საქმე შეგვიძლია გავიხსენოთ. ასევე იყო შემთხვევები, როდესაც მოსამართლეებს ავალებდნენ იმ ტიპის საქმეების განხილვას, რომლებიც არ შედიოდა მათ კვალიფიკაციაში, მაგალითად შეიძლება სამოქალაქო საქმის სამართლის მოსამართლეს დაკისრებოდა სისხლის სამართლის საქმის განხილვა და ეს რა თქმა უნდა იყო წინაპირობა იმის, რომ შეცდომის შემთხვევაში მის წინააღმდეგ შეიძლებოდა გარკვეული ღონის ძიებები ამოქმედებულიყო და ასე შემდეგ. ანუ მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ეს იყო მთელი რიგი ინსტიტუციური პრობლემები და ეს არ იყო მხოლოდ ადამიანური ფაქტორები ცხადია. თუმცა შესაბამისად ადამიანური პასუხისმგებლობის საკითხი იმ შეკითხვამდე, რაც დასვით, მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია ეხა თვალი დავებრმაოთ და ვთქვათ, რომ არ იყო პრობლემები. პრობლემები იყო და პრობლემა იყო მათ შორის ის, რომ სისტემას არ შეეძლო ემკურნალა თავისი შეცნობებისთვის, რაც არსებობდა სისტემაში. ჩვენ და გავუმიჯნოთ ერთმანეთისგან და არ უნდა ყოთ იმ ემოციებს შეიძლება რაც საზოგადოებაში არის. არსებობს შეცდომა, არსებობს სასამართლო შეცდომა, რომელიც უნდა გამოსწორდეს სასამართლოში და ამისთვის არსებობს ემდგომი ინსტანციები, რომ გამოასწორონ შეცდომა. არსებობს დისციპლინური გადაცდომა, რომელსაც არსებობს ანგარიშვალ პასუხისმგებლობის სისტემა სასამართლოშივე და გიორგი საუბრობდა სადისციპლინო კოლეგიაზე, რომელიც შექმნილია ზუსტად ამისთვის და არსებობს დანაშაულები. ჩვენ არ შეგვიძლია ყველა შემთხვევა გავაიგიოთ ერთმანეთთან. შეცდომა, გადაცდომა და დანაშაული. და მე დღეს მინდა იმაზე ვისაუბროთ, რასაც ყველა ნაშაული, იმიტომ რომ კი ბატონო, დისციპლინარული და შეცდომის თემა. მივდივარ იქამდე. ჩვენ ალბათ გვევალება რომ უფრო ღრმა ანალიზი შევთავაზოთ საზოგადოებას და ჩემი გადმოსახედიდან ჩვენ გვევალება ვთქვათ, რომ უნდა ვიყოთ ფრთხილად, როდესაც მოსამართლეების პასუხისმგებლობაზე ვსაუბრობთ. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, არის თუ არა ინსტიტუტები მზად იმისთვის, რომ მოსამართლეების ანგარიშვალდებულების და პასუხისმგებლობის სისტემა მიფუნქციონირებს ისე, რომ ჩვენ არ მივიღოთ ის შედეგები, რაც მივიღეთ. მარტივად გითხრათ და მარტივად გიპასუხოთ. მოსამართლე, რომელიც დაექვემდებარ არა ზეწოლას, მესმის, რომ ისინი ადამიანები არიან, თუნდაც იმის შიშით, რომ გადაესახლებინათ რომელიღაც რეგიონში, თუნდაც მაღალმთიან რეგიონში მოსამართლედ გაემწესებინათ, არ აქვს ეს ნიშნობა ის შიშით, დაექვემდებარ არა ზეწოლას და მიიღო თავისი შინაგანი წმენის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება. ეს არის გამოსაკვლევი დასამტკიცება ხო? პასუხისმგებლობა როგორ უნდა მოხდეს ამის დადგენა, რომ მან ჩაიდინა. დანაშაულია ხო ეს ყველაფერი? ეს არის გადაწყვეტილება. და უნდა დაისაჯოს თუ არა, თუ მას უნდა გაუგოთ ადამიანებს. პასუხისმგებლობისგან, მათ შორის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან მოსამართლეები არ არიან დაცული და ამას მინდა მოგვიანებით დაუბრუნდე ამ საკითხს. თუმცა ჩემი პოზიცია უკავშირდება იმას, რომ შეიძლება თავუბრუნდეთ მოსამართლეების პასუხისმგებლობაზე, ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ დასამტკიცებელია კონკრეტულ საქმეებში მათი მხრიდან გადაცდომის ან დანაშაულის ჩადენის ფაქტი. როგორ მტკიცდება დანაშაულის ჩადენის ფაქტი? დღეს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე არის ერთპიროვნულად გადაწყვეტილების მიმღები მისცეს თუ არა კონკრეტული მოსამართლე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობაში და ჩვენ ვამბობდით, რომ თავის დროზე, როდესაც ყოფილი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ერთპიროვნულად იღებდა მსგავს გადაწყვეტილებას, ეს მოქმედებდა მოსამართლის დამოუკიდებლობას, რომაც იცის, რომ მთელი მისი სამოსამართლო კარიერა და პიროვნული მისი ცხოვრება უკავშირდება ერთ კონკრეტულ მოსამართლეს, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეს, რომელსაც ნებისმიერ დღეს შეუძლია შეცვალოს მისი ბედი. ეს არ შეიძლება იყოს ერთი ადამიანის ხელში. რაც
მიიღება დისციპლინური პასუხისმგებლობის სისტემას. ჩვენ გვაქვს ფუნდამენტური პრობლემები და პრობლემები რჩება. ეს არის გამჭვირვალობის პრობლემა ამ სისტემაში. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ჩვენ არ ვიცით როგორ მიდის მოსამართლე დისციპლინური პასუხისმგებლობის პროცესი. ხო, ეს საკამათო თემაა. თუ მოსამართლე მოითხოვს და თუ მას აქვს განცდა რომ მისი ინტერესების დაცვისთვის უმჯობესია გაიხსნას პროცესი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, მას უნდა ქონდეს უფლება გაიხსნას პროცესი. ჩვენ გვაქვს პრობლემები პროცესუალური თვალსაზრისით, მოსამართლეების დაცვის გარანტიები დისციპლინური სამართალწარმოების პროცესში არ არის ადეკვატურად დაცული, ჩვენ გვაქვს დასაბუთებულობის პრობლემა, ჩვენ გვაქვს კიცების სტანდარტის პრობლემა და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სანამ ძალიან ცალსახად ვიტყვით, როგორ და რამდენი მოსამართლის დასჯა უნდა მოხდეს, ჩვენ უნდა შევაფასოთ სისტემები არის თუ არა მზად იმისთვის, რომ ეს პროცესი უსამართლოდ და რევანშისტულად თუ ანგარიშტორების გზით არ წარიმართოს. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, სასამართლო სისტემა არ არის თავისუფალი არც ანგარიშვალდებულების პრინციპისგან და არც პასუხისმგებლობის პრინციპისგან. ყველა მოსამართლე იცის, რომ თუ კი ის დაარღვევს კანონს, მას დაეკისრება პასუხისმგებლობა და ერთ დიდ დისციპლინაზე მინდა ვთქვა, რამდენიმეჯერ ბოლო დღეებში გაჟღერდა ეს საკითხი. მე ვფიქრობ, რომ ცოტა შეიძლება ჩემთვის ეს ცოტა სახიფათო ტერმინია, თვითდისციპლინა თუ გულისხმობს იმას, რომ მოსამართლეებმა მასიურად უნდა დაიწყონ თავისი განცხადებებით სასამართლო სისტემიდან წასვლა და თუ ამის წაკეზება შეიძლება მოხდეს, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეიძლება ასე გაიგეთ ამ სიტუაციაში. იცით, მე ვიტყოდი, რომ ხო შეიძლება წავიდეს მოსამართლე. ეხლა ვსაუბრობდით რა რაოდენობის მოსამართლეებმა დატოვეს 2004 წლის შემდეგ სასამართლო სისტემა თავისი განცხადებით და რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ეჭვები მათ მართლა თავისი ნებით დატოვეს თუ არა სასამართლო სისტემა და ცხადია მეც მაქვს ეს ეჭვები. თქვი ვარაუდობთ რომ ეხლა შეიძლება დაიწყოს ეს პროცესი მას შემდეგ რა ვფიქრობ რომ სასამართლო თანხმობა თავისდამარ თვით დისციპლინა გამოიყენა სიტყვა. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვიტყვი იქამდე სანამ არსებობს მუდმივად ეს დამოკლეს მახვილი დაკიდებული მოსამართლეების კისერზე რომელიც შეიძლება ნებისმიერ დროს შემობრუნდეს მათ საწინააღმდეგოდ, გულისხმობ იმას, რომ მესიჯების გაშვება, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება გაიხსნას ნებისმიერი საქმე ნებისმიერი მოსამართლის წინააღმდეგ, მანამდე სისტემა მართავს მოსამართლეებს. თუმცა, მანამდე მოსამართლეები არიან მართვადი. ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ კონკრეტულ გვარებზე, რომლებიც ადრესებს გადაწყვეტილებას იღებდნენ და დღეს ისევ შეიძლება ხელისუფლების თუ პროკურატურის სასიკეთო გადაწყვეტილებას იღებდნენ. ბუნებრივია ეს ასე მოხდება, იმიტომ რომ მოსამართლეები შეიძლება მუდმივად იყვნენ მართვადი თუ მოწყვლადი იმ რისკების მიმართ, რომელსაც პოლიტიკური ხელისუფლება მას უყენებს. მაინც იმაზე მინდა ვისაუბრო. კორუფცია ნეპოტიზმი ორი იქნება. ასეთ შემთხვევაში როგორ შეიძლება გამოვლინდეს რომ მოსამართლემ და ვინ უნდა გამოავლინოს, ხო? დაუშვათ დაიწყო დისციპლინური დევნა, სისხლის სამართლებრივი დევნაზე. ერთი პრეცედენტი შეგიძლიათ გაიხსენოთ, ან საერთაშორისო პრაქტიკიდან, იმიტომ რომ მე არ მახსენდება ეს ფაქტი. კი, საქართველოს მართლაც მახსენდება. ჩემი სააპელაციოს ესეთი მოსამართლე, ჩემი სააპელაციოს ან სამი ადამიანი ერთ-ერთი, ბატონო კელა, აი კითროიჟ და თარგამაძეს რო გავდაცა. ქთამზე რო დაიჭირეს. ხო, არა, ერთ-ერთი უბრალოდ ვიდექი და უცებ ჩემი მოსამართლე მეთქი რაღაცა არ მელანდება მეთქი და ანუ ამოიყვანეს. კი, ეგ ფაქტი იყო. ანუ კორუფციაა, არის პრეცედენტი, კორუფციის ფაქტი არის, მაგრამ თუ ის ალბათ დაიჭირეს, მე ზუსტად არ მახსენდება, ალბათ თამისაღის ხარჯზე დაიჭირეს, ხო? აი გადაწყვეტილებაში შეიძლება წავიკითხოთ, რომ ეს არის კორუფციული გადაწყვეტილება, რომ კორუფციაზე ბევრი ვახჩენი გამდგარა, თუმცა კორუფცია არ იყო ერთადერთი სახის დანაშაული, რომელზეც მოსამართლეების გასამართლება ხდებოდა, მათ შორის იყო გულგრილობის ან მკვლევარების ბორტად გამოყენების დანაშაულები, რაც პრინციპში ამ საქმეებს რომ ჩახედოთ, მაინც და მაინც მყარი და ძლიერი საქმეები ვერ არის, რომელიც გამოტანილია 2007-8 წელს, 2006-7 წელს უფრო სწორად. მათ შორის იყო ერთი შემთხვევა, რომელიც ეხებოდა ერთ-ერთ რაიონის მოსამართლეს, რომელსაც ეწერა სისხლის სამართლის საქმე და უწევდა სისხლის სამართლის საქმის განხილვა, თუმცა არ იყო სისხლის სამართლის მოსამართლე, არ იყო სპეციალიზირებული და მიუხედავად ამისა მას დააკისრეს ასეთ საქმის განხილვა და ის ამბობდა და მისი არგუმენტაცია ასეთი იყო, რომ ის ელოდა, რომ ის დაუშვებდა რა თქმა უნდა შეცდომას, მას გარკვეულ ვადებთან დაკავშირებით ჰქონდა პრობლემა საქმეში და ამის გამო ის მისცეს პასუხისმგებლობაში. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს ერთგვარად იყო უსამართლო მოპყრობა იმ მოსამართლის მიმართ. რა შეიძლება უკანონო განაჩენს, მე პირადად ვფიქრობ და არა მარტო მე, ამაზე
თორსტა ბენეციის კომისიას ადრესაუბრობდა უკანო განაჩენის ცნება არის საკმაოდ ბუნდოვანი. იმ პირობებში, როდესაც კონსტიტუცია ითვალისწინებს შანაწერს, რომ არ შეიძლება მოსამართლეს ვინმე, მითუმეტეს პროკურორმა, მოსთხოვოს ანგარიში იმასთან დაკავშირებით, რატომ მიიღო კონკრეტული გადაწყვეტილება, როგორ ჩამოუყალიბდა შინაგანი რწმენა, ან რას დააფუძნა, რა განწყობები ჰქონდა, როდესაც საქმეზე გადაწყვეტილებას იღებდა, ცოტა ბუნდოვანია მართლაც, როგორ უნდა მოხდეს უკანო განაჩენის საფუძვლით მოსამართლის გასამართლება და ჩვენ ამბობთ, რომ ეს ჩანაწერი სისხლის სამართლის კოდექსში არ არის მაინც და მაინც შესაბამისი იმ სტანდარტებთან, რომელიც არსებობს მოსამართლეთა პასუხისმგებლობის მიმართულებით. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილად, როდესაც ვსაუბრობთ უკანონო განაჩენების გამო მოსამართლეების პასუხისმგებლობაზე. ერთი საკითხი, ჩვენ ადმინისტრაციულ პატიმრობებზე ვსაუბრობდით. ერთი ფაქტობრივი მონაცემი დაახლოებით 400,000-მდე იყო. 4000-მდე იყო ბოდიში ადმინისტრაციული პატიმრობების რიცხვი 2011-2011 წლებში. ჩვენ მაშინაც ვამბობდით და დღესაც გონია, რომ ადმინისტრაციული პატიმრობების პრაქტიკა იყო აბსოლუტურად არაკონსტიტუციური, როდესაც მოსამართლეები მას იყენებდნენ, თუმცა არც ერთ მოსამართლეს თავის დროზე ამაზე პროტესტი არ გამოუთქვამს. არჩევნების მერე ჩვენ ნახეთ და პროტესტ რაში გულისხმობ, ახლა ვიტყვი, არჩევნების მერე ჩვენ ნახეთ ერთეული, რამდენიმე ერთეული საქმე, როდესაც მოსამართლეებმა მიმართეს საკონსტიტუციო სასამართლოს და მოითხოვეს გარკვეული ნორმების კონსტიტუციასთან შესაბამისობის შემოწმება, თუმცა ასეთი პრაქტიკა არჩევნებამდე არ ფიქსირდებოდა და ისინი იყენებდნენ, მე ვფიქრობ, სრულიად არაკონსტიტუციურ მექანიზმს ადმინისტრაციული პატიმრობის სახით და 4000-მდე ადამიანი ყოველწლიურად ადმინისტრაციული წესით მიდიოდა. რა ნიშნავს უკანონო განაჩენი? კონტროლია, თქვენ მინდა კითხოთ და დავასრულოთ გაცემა.